Музыка, როგორც ემოციების გამოხატვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება თერაპიაში უკვე დიდი ხანია გამოიყენება. Ეს მელოდია კი უკრაინელი ბავშვების ემოციებზე გვიყვება. Ახლა თერაპევტებს მეორედ ხვდებიან. Მათი ემოციებიც ჯერა მელოდიასავით ქაოტური და ექსპრესიულია. Თუმცა თერაპიის მსვლელობის დროს განწყობა იცვლება და მალე მათ სახეზე ღიმილი ჩნდება. Პირველი მიზანი დადებითი ემოციებით დაემუხტათ ბავშვები უკვე მიღწეულია. Საბოლოოდ რამდენიმე თერაპია უკვე ქონდა, მაგრამ აი ამ ჯგუფთან ვიყავი მეორე ჯერ და რა თქმა უნდა შედარება არ არის, უფრო გახსნილები არიან. Თუმცა ეს უფრო ალბათ იმის კვალიც არის, რომ დასაწყისი იყო და რაღაცა ქაოტური სიტუაცია იყო, არ იცოდნენ რა ხდება, მშობლების განაცხადებია ეს თვითონ მწუხრებული ესეთ სახეები, რაც ზოგადად მოქმედებს ბავშვსა და დღეს მაგალითად იმდენად გაერთნენ და იმდენად უკავშირი, იმდენად კარგი იყო, რომ დამალობადაც ვითამაშოთ ბოლოს, იმიტომ რომ გაიხსნენ და რაღაცნაირად ესეთი აქტივობები მოუნდათ, რომ ვერბინათ და გავცდით იმ თერაპიას, რაც დაგეგმილი ჰქონდათ. ძალიან საინტერესო და სასიამოვნოა მუსიკალური ინსტრუმენტებით სხვადასხვა აქტივობაში ჩართვა. Აქ ძალიან მომწონს. Მე ვარ არინა კოვალკო, ქალაქ ზაპოროჟიედან. Мне Наташа Гричковская, я 11 წლის ქალაქ ზაპოროჟიედან. Я из города Запорожье. Мне мქვია Маша, 12 წლის ვარ. Ეს სასტუმრო ჩვენთვის სახლივით იქცა. Ვცდილობ დრო თამაშით გავიყვანოთ. Ჩვენაქ ერთად ჩამოვედით, აქ ძალიან მოგწონს, ბევრს ვსეირნობთ ქალაქში. სიანსების დროს სტრეში ვსხდებით, სხვადასხვა ინსტრუმენტზე ვუკრავთ და მელოდიით გამოვხატავთ ჩვენს განწყობას. Украинаში ომის დაწყების პირველივე დღიდან ბავშთა დაცვის ორგანიზაცია World Vision Georgia-მ საქართველოში მყოფი უკრაინელი ბავშვები მოიძია და მათთვის მდგომარეობის შესამსუბუქებლად არტ თერაპიის კურსების ჩატარება დაიწყო. ფსიქოლოგების ჩართულობით მუსიკა თერაპიისა და ინკლუზიური ცეკვის სეანსები დაიგეგმა. მიუხედავად იმისა, რომ მათ ომი არ უნახავთ და არ გამოუვლიათ ის გზა, რასაც ახლა გადიან ის ადამიანები, ვინც ახლა ტოვებენ უკრაინას, მათი მდგომარეობაც ფსიქიკური მდგომარეობა იყო საკმაოდ საგანგაშო. დაკვირვებით საკმაოდ კარგ შედეგებამდე უკვე გავედით. ეს არის რეგულარული სეანსები ამ ბავშვებისთვის და თუ კი შევადარებთ პირველად სეანსებს და დღევანდელ სეანსს, თუნდაც რასაც თქვენ დაესწარით, ეს ბავშვები არიან ბევრად გახსილები, ბევრად თავისუფლები და ბევრად ლახები. ფსიქოემოციური მხარდაჭერის გარდა ბავშვთა დაცვის ორგანიზაციამ უკრაინული ოჯახებისთვის მათი საჭიროებების შესაბამისად სამი სხვადასხვა ტიპის ვაუჩერი შეადგინა, რომლებიც მათ საშუალებას მისცემს ფარმაცევტული და საყოფაცხოვრებო ნივთები შეიძინონ. Როგორც ცნობილია, 23 თებერვლამდე ტურისტულად საქართველოში 4500-მდე უკრაინელი შემოვიდა, მათ შორის 500-მდე ბავშვი. Ომის სისასტიკემ ტოლვილად მილიონობით ადამიანი, მათ შორის ბავშვი აქცია. Тулия შემსუბუქო კადრები და გრძელი გზა, რომლებიც მათ მეხსიერებაში სამუდამოდ დარჩება. Თუმცა თერაპევტები არაფერს დაიშურებენ, რომ ჩვენი მეგობარი ქვეყნის პატარა მოქალაქეებს ცოტათი მაინც შეუმსუბუქონ ყოფა. Დიდი მადლობა ანუ მეზერშულს ამ სიუჟეტისთვის. ბავშვები ნამდვილად არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი ამ კონფლიქტის დროს, როდესაც ცხოვრების საწყის ეტაპზე ამხელა ემოციური სტრესის წინაშე დგებიან, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მათ ამ მსგავსი ტიპის ქმედებები, რომ მათ ჰქონდათ ბევრად უფრო მშვიდი გარემო.